გამარჯობათ. გადაცემა ექიმის საათი და მისი წამყვანი ხათუნა გაგნიძე მოგესალმებით. ჩვენ თქვენთვის პირდაპირ ეთერში ვიწყებთ მუშაობას თემით ბავშვთა ტუბერკულოზი. Туберкулозი ბაქტერიული ინფექცია, რომელსაც ტუბერკულოზის მიკრობაქტერია იწვევს. დაავადება ოპერატესად ფილტვებში ლოკალიზდება, მაგრამ პროცესი შეიძლება ჩართული იყოს სხვა ორგანოებიც. ეფექტური მკურნალობის გარეშე დაავადება თანდათან პროგრესირებს, რაც შესაძლოა ფატალურადაც დამთავრდეს. ტუბერკულოზი უძველესი დაავადებაა. ბავშვის ორგანიზმი მოზრდილის მინიატურული ასლი როდია. Მას ახასიათებს ასაკში შესაბამისი მორფოლოგიური თავისებურებები, რომლებსაც ეფუძნება თითეული ორგანოს ფუნქციური თავისებურება. ეს ყოველივე კი დაავადების კლინიკური სურათის თავისებურებას განაპირობებს. Სწორედ ამ თემაზე ბავშვთა ტუბერკულოზზე საუბრობს დღეს ექიმის საათი. Თქვენ შეგიძლიათ დარეკოთ პირდაპირ ეთერში 245 77 27 ან 245 77 35. გამოაგზავნეთ თქვენი მოკლე ტექსტური შეტყობინება 77 27-ზე და უპასუხეთ ინტერაქტივის შეკითხვას. ითვლება თუ არა თქვენი აზრით ტუბერკულოზი სოციალურ დაავადებად? Ჩვენი გადაცემის სტუმრები: ბავშვთა ფთიზიატრი, მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი, პროფესორი, პედიატრი, პულმონოლოგი ნანა ცხაკაია და პედიატრი, ბავშვთა ფთიზიატრი, რენტგენოლოგი თამარ კოჭლავაძაშვილი. მოგესალმებით, ქალბატონებო, დიდი მადლობა მობრძანებისთვის. Და თავიდანვე პირველი კითხვა, რაც არის ეპიდემიოლოგიური მონაცემები ტუბერკულოზის, ქალბატონ ნანა. Დიდი მადლობა, მოგესალმებით, ძვირფასო ტელემაყურებლებო, და მოგახსენებთ, რომ უბრალოდ თქვენ მოგეხსენებათ იმის შესახებ, რომ ტუბერკულოზი არის უძველესი და ძალიან ბევრი დაავადება, და მიუხედავად იმისა, რომ მთელს მსოფლიოში მიმდინარეობს ძალიან აქტიური ბრძოლა ტუბერკულოზის წინააღმდეგ, დღეისათვის ის ყველაზე გავრცელებულ ინფექციურ დაავადებად რჩება ჯერჯერობით მსოფლიოში. მსოფლიოში, ანუ ჩვენთან არა, ჩვენ მსოფლიოში? მთელ მსოფლიოს მასშტაბით არის საუბარი, დიახ. Туберкулёзი ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ გამოცხადებულია კაცობრიობისათვის გლობალურ საფრთხედ, რაც არამხოლოდ მისი რაოდენობის მატებამ და სიხშირემ განაპირობა, არამედ მულტირეზისტენტული ფორმების სიხშირემაც და სიკვდილობის ზრდამაც განაპირობა. ბავშვებში, საერთოდ მსოფლიოში ტუბერკულოზი 8-10 მილიონი ადამიანი ავადდება ყოველწლიურად და მათგან 2-3 მილიონი კვდება. ხოლო ამათგან 100,000 ბავშვია. Და დადგენილია, რომ მთელი მსოფლიოს ბავშვთა პოპულაციის დაახლოებით 15 წლამდე ასაკის ბავშვებში 3 მილიონი ინფიცირებულია ტუბერკულოზით მიკობაქტერიით. თუმცა მონაცემები ბავშვთა ტუბერკულოზის შესახებ არაზუსტია და მწირია. Და მის უფრო ნაკლებობას და სიმცირეს გვიჩვენებენ, ვიდრე იგი რეალურადაა. Და ამავე დროს უნდა ითქვას ისიც, რომ სხვადასხვა მონაცემებით წლიურ ტოტალურ შემთხვევათა დაახლოებით 10-დან 40%-მდე ბავშვთა ტუბერკულოზს უჭირავს. გასაგებია. და მიზეზი რა არის? აი, რატომ გავრცელდა, ან რატომ არის ესეთი ხშირი მიზეზი საქართველოში? რა მდგომარეობა მსოფლიო მასშტაბით გავიგეთ, საქართველო გამონაკლისი ვართ და უკეთესად ვართ? არა ვართ, რა თქმა უნდა, გამონაკლისი. თუმცა ტუბერკულოზის გავრცელება განვითარებულ ქვეყნებში ბევრად უფრო ნაკლები არის და ინფიცირებაც, ვიდრე განვითარებად ქვეყნებში. საერთოდ უნდა ითქვას ის, რომ თითოეული დაავადების გავრცელების სიხშირე, გავრცელების სიდიდე განისაზღვრება 100,000 მოსახლეზე ამა თუ იმ დაავადების რაოდენობის მიხედვით. აი, მსოფლიოში დაყოფილია ქვეყნები დაბალი და მაღალი გავრცელების ინციდენტობის ქვეყნებად. ჩვენ და დაბალ ქვეყნებად ითვლება ის ქვეყნები, სადაც ტუბერკულოზით ავადობა არის 20-ზე ნაკლები 100,000 სულ მოსახლეზე. მაღალ შემთხვევად ითვლება, როდესაც ტუბერკულოზის გავრცელება 100-ზე მეტია აღნიშნულ 100,000 სულ მოსახლეზე, დიახ. და საქართველოში აი ეს მონაცემები ბოლო წლებში მერყეობს 120-დან 114-მდე. ისე რომ აქედან გამომდინარე 100-ზე მეტია ჩვენთან და საქართველო იმყოფება ქვეყნების მაღალი მატერიალების რიგში. სანამ აი ესეთ მდგომარეობებზე და უშუალოდ თქვათ დაავადების სხვა მონაცემებზე ვისაუბრებთ, მე მინდა თავიდანვე მაყურებელთან რომ დიფერენცირება მოვახდინოთ ტუბერკულოზით ინფიცირება და დაავადება. Терминологія, რა განსხვავებაა? კი ბატონო. ტუბერკულოზით სრულიად განსხვავებული ცნებებია. ტუბერკულოზით ინფიცირება
ეს არის ტუბერკულოზის სუბკლინიკური ფორმა. სხვანაირად მას ლატენტურ ტუბერკულოზსაც ეძახიან. ინფიცირებული ადამიანი არ არის დაავადებული, მას არ აღენიშნება დაავადების არც ერთი სიმპტომი. Arts temperatura, arts huela, mis gunkerdis rentgenogramaze, araris aranairi tuberculozis sakhasiatos nishnebi da igi ar gamoqops nakhols, romelits sheitsavs tuberculozis mikobakteriebs. Da misi arseboba, tkoe sheileba dasvat kitkva, ra aba rogor miukhudet infitsirebulia tu ara adamiani, diaq, aset misi arsebobis dadgena khteba mantus intradermaluri tuberculozis. დაავადება კი ტუბერკულოზით დაავადება ეს არის უკვე პროცესი რომლის დროსაც ყველა სიმპტომი დაავადებისა ნიშნება რენტგენოლოგიურად გვაქვს ცვლილებები შესაძლებელია ნახველის ნაცხშიც იყოს დადებითი ნაცხი ტუბერკულოზის მიკრობაქტერიებში შეიძლება დაინფიცირებულმა ადამიანმა იცხოვროს მთელი ცხოვრება ისე რომ არ გადავიდეს დაავადება რა თქმა უნდა შეიძლება და დაინფიცირებული ადამიანების მხოლოდ 10% ზოგადად ხდება ავად ტუბერკულოზით და დანარჩენი 90% რჩება ამ ინფექციებს. უბრალოდ მატარებლად და დიახ. ქალბატონ თამარ, რა შემთხვევაში ხდება ახლა თქვენ აგვიხსენით მაშინ აი ინფექციის, ინფიცირების უკვე დაავადებაში გადასვლა და რა პერიოდი ჭირდება ამას, თუ ეს მაინც მოხდა? დიახ. ბავშვთა ასაკში ინფიცირება დაავადება შეიძლება გადაიზარდოს რა სხვადასხვა პირობების გამო. ჯერეთი რომ თვითონ ორგანიზმში არსებული მიკრობაქტერიის რაოდენობას და ხარისხს აქ დიდი მნიშვნელობა აგრეთვე აქვს თვითონ მაკროორგანიზმის ვირულენტობას აქვს დიდი მნიშვნელობა თუ როგორი იმუნიტეტი აქვს ორგანიზმს და ას აქვს მნიშვნელობა აი წლამდე ასაკში უფრო ადვილად ხდება ანუ რაც უფრო დაბალია იმუნიტეტი უფრო ადვილად ხდება მისი დაავადებაში გადასვლა ინფიცირებული პაციენტის განსაკუთრებით წლამდე ასაკში თითქმის 25-35%-ის კი არის სხვა ლიტერატურის მონაცემებით მისი დაავადება და ასაკთან ერთად ეს ყველაფერი თანდათანობით კლებულობს და უკვე მოზრდილ ასაკში როგორც ვთქვით არის 10%-ამდე 6-7%-იც კი არის მხოლოდ ინფიცირების გადასვლა დაავადებაში. აგრეთვე ხელს უწყობს ისეთი გურნალობა როგორც იმუნოკომპრომისული პრეპარატებით გურნალობა როგორც არის ონკოლოგიური დაავადების დროს ციტოქიმიური პრეპარატებით გურნალობა. ეს ხელს უწყობს განვითარებას დაავადების განვითარებას ხელს უწყობს დაავადების განვითარებას დიაბეტი ხელს უწყობს თქვა თირკმის დაავადება. არის სხვადასხვა რისკ ფაქტორები რომელიც ხელს უწყობს დაავადების გადასვლას ასეთ ინფექციებიდან უკვე დაავადებაში გადასვლაში. გასაგებია, სანამ გავაგრძელებთ საუბარს თემაზე, მე მინდა შემოგთავაზოთ სიუჟეტი, რომელიც ჩვენმა ჟურნალისტმა ნინო ჯაჯანიძემ მოგვიმზადა. დაავადება, რომელსაც კლინიკური ნიშნები არ აქვს. დაავადება, რომელიც 21 საუკუნის გლობალურ პრობლემად იქცა. ვიცით, რომ მსოფლიოში წელიწადში 3 მილიონი პაციენტი იღუპება ტუბერკულოზით, მათ შორის 10% ბავშვები. ტუბერკულოზის სულ უფრო მეტი ახალი შემთხვევა. იმის გამო, რომ სხვა დაავადების მახასიათებელი კლინიკური ნიშნები აქვს, მისი გამოვლენა მშობლის მიერ გვიან ხდება. განსაკუთრებით საყურადღებოა ტუბერკულოზით დაავადებული ბავშვების ამოცნობა, ვინაიდან ეს დაავადება შენიღბულია, რადგან მას სპეციფიური დაავადების ნიშნები არ ახასიათებს და ზოგად ინტოქსიკაციით ვლინდება და ცხელებით მიმდინარე დაავადები მრავალი არსებობს და მათ შორის მომართვიანობა არის უცნობი ეტიოლოგიის ცხელებით. მას თითეული ნოზოლოგიის განხილვისას პირველ რიგში არ უნდა დაგვავიწყოს ტუბერკულოზის დაავადება. ბავშვებში ტუბერკულოზი რამდენიმე ფაქტორის გამო შეიძლება განვითარდეს. დაბადებისას ნაყოფის მცირე წონა, ხშირი ავადმყოფობა და მედიკამენტების არაეფექტურობა, ასევე დაავადებულთან კონტაქტი. მოუწოდებთ მშობლებს შეიკავებენ თავს, რა თქმა უნდა საჭიროების შემთხვევაში რენტგენოლოგიური კვლევისაგან, მომართონ პედიატრს, მომართონ რენტგენოლოგიურ კაბინეტს, მით უმეტეს თუ ბავშვი წარმოადგენს მაღალი რისკის ჯგუფს, ანუ აქვს კონტაქტი ოჯახში ასეთ ავადმყოფთან, ან ბავშვს აქვს დაქვეითებული იმუნური სისტემა, რაც 21 საუკუნეში
ვიჩ ინფექციასთან ერთად რჩება დიდი პრობლემა და აქედან დაიწყება თქვენი შვილისადმი სწორი მიმართულების მიცემა და სწორი დიაგნოზის დასმა. საგანგაშო სიგნალია ასევე თუ თქვენი პატარას მუცლის ზომა მოულოდნელად მკვეთრად მოიმატებს. ასეთ შემთხვევაში აუცილებლად ექიმს უნდა მიმართოთ. უნდა გავაფრთხილოთ ჩვენ როგორც ეს ზოგადად მოსახლეობა, როდესაც ხდება მუცლის ზომების მოულოდნელად მატება გარკვეული დროის განმავლობაში, აუცილებლად უნდა მიმართონ ექიმებს. იმიტომ რომ ასიტი, როგორც ასეთი, ახასიათებს ძალიან ბევრ მძიმე დაავადებას და მათ შორის შეიძლება ითქვას ერთ-ერთ ყველაზე ბევრში და ტუბერკულოზს. ანუ ტუბერკულოზური ასიტი, ეს არის ტუბერკულოზის მუცლის ფორმა, როდესაც ხდება ანთება მეზენტერი, ტუბერკულოზური ანთება მეზენტერიალური ფუნქციების და გროვდება მუცლის ღრუში თავისუფალი სითხე. მუცლის ღრუს ორგანოების ტუბერკულოზის დროს განსაკუთრებით დამახასიათებელი არის ლიმფური კვანძებია გადიდებული ამ დროს, მუცლის ღრუს ლიმფური კვანძები. თვითონ ღვიძლი და ელენთა შეიძლება იყოს ზომიერად გადიდებული და დამახასიათებელი სიმპტომია კიდევ მუცლის ღრუში გვაქვს თავისუფალი სითხე, ანუ შეიძლება იყოს გამოხატული ასციტი. სითხის რაოდენობა დამოკიდებული არის სიმძიმესთან, რა ხარისხის დაზიანებასთან გვაქვს საქმე და იმის მიხედვით შეიძლება იყოს სითხე მცირე რაოდენობით, დიდი რაოდენობით. ბავშვთა ტუბერკულოზის რისკ ჯგუფები შემდეგ ასაკში განისაზღვრება: 0-დან 4 წლამდე და 10-დან 15 წლამდე. განვითარებად ქვეყნებში ბავშვთა ტუბერკულოზის რეგისტრირებული შემთხვევები 15-დან 39%-ია, ხოლო განვითარებულ ქვეყნებში კი 6%. ტუბერკულოზის მკურნალობის შემდეგ პატარა პაციენტი ექიმების მეთვალყურეობის ქვეშ 2-დან 4 წლამდე რჩება. სიუჟეტში ჩვენ თქვენმა კოლეგებმა მოგცეს ერთგვარი ინფორმაცია, მაგრამ უფრო ამომწურავად და გავრცელებული ინფორმაცია მივაწოდოთ ახლა ჩვენს მაყურებელს. ანუ რისკ ფაქტორები რა უწყობს ხელს ტუბერკულოზის გავრცელებას? სოციალური არის მხოლოდ ეს დაავადება? აი ამაზე თუ შეიძლება. Ну, ცნობილია, რომ ტუბერკულოზი ითვლება სოციალურ დაავადებად. და დაავადების განვითარებას ხელს უწყობს შიმშილი, არასრულფასოვანი კვება, ცუდი საცხოვრებელი პირობები, მჭიდროდ დასახლებულ რაიონში ცხოვრება. გარდა ამისა, ძალიან მნიშვნელოვანი არის ისიც, რომ იმ ქვეყნებში, სადაც ტუბერკულოზის მაღალი გავრცელება და მათ შორის საქართველოშიც, დაავადება ვითარდება არა მხოლოდ სოციალურად დაუცველ, არამედ საკმაოდ სოციალურად დაცულ პირებშიც. მაგალითად, ჩვენ კლინიკაში ჰქონდა ისეთი შემთხვევები, როდესაც საკმაოდ შეძლებული ოჯახის შვილის დაავადება მოხდა, გადადება დაავადებისა მომვლელი ძიძისაგან ან კერძო მასწავლებლისაგან. ხო, არსებობს ასეთი შემთხვევები, დიახ. გარდა ამისა, ტუბერკულოზით გავრცელებას და მისი გავრცელებას ხელს უწყობს ისიც, რომ ფთიზიატრთან პაციენტის მოხვედრა საკმაოდ გვიან ხდება. და სხვათა შორის თბილისში არის ჩატარებული ცდა, რომლითაც დადგინდა, რომ პაციენტთა დაახლოებით 45% ფთიზიატრთან 2 ან მეტი ექიმის გამოცვლის შემდეგ ხვდება მხოლოდ. რა თქმა უნდა, ასეთ ამ პროცესში დაავადების გავრცელება ხდება, თვითონ ამ ადამიანის დაავადება ძიმდება და მისი პროგრესირება ხდება. ამისი მიზეზი კიდევ შეიძლება იყოს ისიც, რომ ტუბერკულოზს მკურნალობენ არა ფთიზიატრები ხშირად, პედიატრები, თერაპევტები და მკურნალობის სქემები ცნობილია ყველასთვის და ერთი და იგივეა და ამიტომ პედიატრი იღებს ამას თავის თავზე? არა, ეს ხშირი არ არის, მაგრამ არის ასეთი შემთხვევები აღწერილი და დაავადება და მკურნალობის სქემა ასეთ შემთხვევაში არ არის სწორი. არც საერთოდ სხვა სპეციალობის ექიმს არც მოეთხოვება, რომ იცოდეს ზუსტად ტუბერკულოზის მკურნალობის სქემა. და ამიტომ იგი ტარდება არასწორი სიფართით, არასწორი რაოდენობით პრეპარატების, არასწორი ხანგრძლივობითა და დოზირებით, რაც ხელს უწყობს აი ამ დაავადების გავრცელებას და მისი რისკ ფაქტორია. შეწყვეტილი მკურნალობა, რომელსაც თვითონ პაციენტები წყვეტენ.
გადადის უფრო მძიმე ფორმაში. Ну, გარდა ამისა, აუცილებლად უნდა აღინიშნოს ისიც, რომ აქტიური ტუბერკულოზით დაავადებულთა უმრავლესობის ინფიცირება ბავშვთა ასაკში ხდება. Да, ბავშვები აყალიბებენ სწორედ იმ რეზერვუარს, რომელიც მოზრდილობაში ტუბერკულოზის ახალი შემთხვევების ინიცირებას იწვევს და ახალი ტრანსმისიის შემთხვევებს იწვევს. Ай ეს დაახლობით აი ეს გასაგებია და ახსენეს ასევე რისკ ფაქტორად ასაკობრივი ზღვარი 0-დან 4 წლამდე, 5 წლამდე და შემდეგ 10-დან 15 წლამდე. რატომ არის ეს ასაკიანები? ეხლა მე გეტყვით, 0-დან 3 წლამდე, 5 წლამდე დაახლოებით ბავშვთა იმუნიტეტი არასრულფასოვანი არის და ცნობილია, რომ ტუბერკულოზი უფრო იოლად ვითარდება იმ შემთხვევებში, სადაც იმუნოსუპრესია და ქალბატონმა თამარმა ჩამოთვალა ის რისკ ფაქტორები, რომელმაც შეიძლება ინფიცირებიდან დაავადების განვითარება გამოიწვიოს. ეს არის სხვადასხვა მედიკამენტებით, იმუნოსუპრესიული მედიკამენტებით მკურნალობა და ასე შემდეგ. მაგრამ თვითონ ბავშვებს ფიზიოლოგიურად იმუნური სისტემა არ აქვს სრულყოფილი და ამიტომ ხდება ამ მცირე ასაკში ტუბერკულოზის იოლი განვითარება და განსაკუთრებით მისი მძიმე ფორმების განვითარება. ტუბერკულოზური მენინგიტის დისემინირებული ტუბერკულოზის განვითარება. ხოლო რაც შეეხება ახლა მოზარდობის ასაკს 10-დან 15 წლამდე, ამ დროს ორგანიზმში მიმდინარეობს მთელი რიგი იმუნობიოლოგიური ძვრები, რომელთა დროსაც ასევე ხდება იმუნიტეტის დაქვეითება. ჰორმონალური ბალანსის დარღვევა, დიახ, და შესაძლებელი არის, დიახ, უფრო ადვილად და სხვადასხვაშორის უნდა ვთქვა ისიც, რომ ამ ასაკში განვითარებული ტუბერკულოზი ბევრად უფრო მძიმედ მიმდინარეობს, ვიდრე ვთქვა 5-დან 10 წლამდე ბავშვებში ტუბერკულოზი. გასაგებია და ტუბერკულოზის დაავადებული ადამიანი ყველა ისეთი გადამდები და საშიშია, რომ არ უნდა მივეკაროთ? Არა, იცით, ასე არ არის. ასე არ არის, რა თქმა უნდა. ყველა შეშინია, დამეთანხმეთ, ახლა საქართველოში არ ამგონია ახლა ადამიანმა ნებისმიერმა, ახლა თუ ექიმი არ არის და მართლა თავიდან ბოლომდე ყველაფერი შესწავლილი არ აქვს და იცის. ძალიან ძნელია იცოდე ადამიანს აქვს ტუბერკულოზი და იმას არ მოერიდო. თავისთავად ხადია, ყველას უჩნდება ეს მომენტი და მე მგონი ეს ნორმალურიცაა და გამართლებული. თავი უნდა დაიცვა. გადამდები, რა თქმა უნდა, ყველა არ არის. გადამდები არის ის შავაგამძლე ბაქტერიას, გამომყოფი ადამიანი, რომელსაც ნახველით გამოყოფს ამ ბაქტერიას და ავრცელებს გარშემო ყოფებში. ხოლო ფილტვგარეშე ტუბერკულოზი, რომელიც არის ისეთი ფორმის ტუბერკულოზი, ის არ არის გადამდები და არც არის საშიში არავისთვის. ნახველით და იმით, ხა ბოლო-ბოლო ეს იგივე როგორც აი თქვა გრიპის ნებისმიერი სახეობა, მაშინაც ხო არ იგზება ადამიანი თავს. იცით რა, მე ქალბატონი თამარის ნათქვამს დავამატებ იმას, რომ ზოგჯერ ნახველი არ გვიჩვენებს იმას, რომ მიკობაქტერიებს შეიცავს იგი და მოგდის პასუხი, თქვათ, ჯავაგამძლე ბაქტერიების ნაცხი უარყოფითია. მაგრამ დადგენილია, რომ ასეთ შემთხვევაშიც კი გადადება შესაძლებელია და შემთხვევათა დაახლოებით 15-17%. კიდევ ბავშვები ნაკლებად საშიშნი არიან ტუბერკულოზით გადადების თვალსაზრისით, იმიტომ რომ ბავშვი და ნაკლებად გადადგება. ბავშვი და ნაკლებად, ჩვეულებრივად ეს მოზრდილებიდან გადადის და 12 წლამდე ასაკის ბავშვი ბავშვი არ ახველებს, არ აცემინებს, რატომ? კი, ვერ გამოყოფს ნახველს იმდენი რაოდენობით, რომ ის გავრცელდეს გარშემო ყოფებში და ამიტომ არის მისი ხველი სიძლიერეც არის. ხველი სიძლიერე განსაკუთრებით 12 წლამდე, განსაკუთრებით 12 წლამდე ასაკის ბავშვებში არის საკმაოდ დაბალი. ქალბატონ თამარ, თქვენ ახსენეთ ფილტვგარეშე ტუბერკულოზი, რა სიხშირით არის გამოვლენილი თქვათ ეს დაავადება და საერთოდ რა ნიშნავს ფილტვგარეშე ტუბერკულოზი? დიახ, ფილტვგარეშე ტუბერკულოზი ბავშვთა ასაკში უფრო ხშირია ვიდრე მოზრდილებში, სხვათა შორის 35%-ამდე შეიძლება იყოს მისი სიხშირე სხვა ტუბერკულოზთან მიმართებაში.
და ფილტვკარაში არ არის არცეთი ორგანო, რომელიც არ შეიძლება დაავადდეს ტუბერკულოზით. თითქმის ყველა ორგანო, რომელიც შეიძლება ადამიანს გული, ვიზლი, სუ ყველა ცეცრა, გული ყველაზე ნაკლებად ხვათა შორის. გულია, ეგ ამონაკრისი გულის კუნთი. მაგრამ თუმცა შეიძლება პერიკარდი. გულის გარსი. იმდენი სხვა დაავადებები აქვს ამ ჩვენსაც. მაგრამ პერიკარდის, პერიკარდიტი ტუბერკულოზი. პერიკარდიუმის, პერიკარდიტი ტუბერკულოზური პერიკარდიტი. ბავშვთა ასაკში ყველაზე ხშირია მაის პერიფერული ლიმფური კვანძების ტუბერკულოზი. აი ფილტვკარაში ტუბერკულოზის ფორმებიდან, იმიტომ რომ ახასიათებს ტროპიზმი და ლიმფურ სისტემით გავრცელება უფრო ტუბერკულოზს. ანუ ეგ რას ნიშნავს? ანუ უყვარს ტუბერკულოზის ლიმფური სისტემა. ლიმფური სისტემა და უფრო ადვილად ცვირდება ლიმფური გზით და ასევე ჰემატოგენური გზით. და როცა მოხდება ლიმფურ კვანძებში, იწვევს მის დაზიანებას, რა თქმა უნდა. ეს არის ხოლმე კისრის ლიმფური კვანძები, უფრო მეტად და უფრო ხშირად, მერე ყვისქვეშა ლიმფური კვანძები, იღლიის და იშვიათად საზარდულის ლიმფური კვანძები. ეს დაზიანება ხდება. აგრეთვე ფილტვკარაში ფორმებში არის აბდომინალური ტუბერკულოზი, ჩართვაშიც იყო ნაჩვენები, რომ ეს არის აბდომინალური ტუბერკულოზი, ანუ კუჭ-ნაწლავის ტრაქტის ტუბერკულოზი. ანუ შეიძლება პირის ღრუს ტუბერკულოზი, დავიწყოთ პირის ღრუ და პირის ღრუშიც გამითარდეს ტუბერკულოზური პროცესი, გამითარდეს თქვა ტონზი ლებზე. როგორ უნდა მივხვდეთ? აი თით რა და ძალიან ბევრი მშობელი თქოს, რომ ეს არის უბრალოდ ანგინა ვთქვათ, ან ყელი გაუცი და დიფერენცირებას როგორ ახდენს? ან მშობელი როგორ მიხვდეს, სანამ თქვენამდე მოხდება? ხო, ეს ძალიან იშვიათია, რა თქმა უნდა. ეს არის იმ შემთხვევაში, პატარა ასაკში, როცა დედა არის დაავადებული და იმას შეიძლება გადასცეს ტუბერკულოზური მიკობაქტერი, ანუ თვითონ გამოყოს და ბავშვმა ეს ჩაღლავოს, ან ჩაისუნთქოს, ასე ვთქვათ, და აქედან განვითარდეს და აგრეთ აქედან შეიძლება შუა ყურში ის კი გადავიდეს ტუბერკულოზური პროცესი და განვითარდეს ოტიტი. ამას ყველაფერს აკეთებს ერთი მიკობაქტერია? დიახ, დიახ, ერთი მიკობაქტერია. არა, მარტო ერთი არა. არა. ეს არის მხოლოდ და მხოლოდ ერთი მიკობაქტერია, ტუბერკულოზის მიკობაქტერია, რომელიც შეიძლება გამოიწვიოს როგორც ფილტვის, ისე ფილტვკარაში ტუბერკულოზი. მაგრამ არა, არსებობს კიდე სხვა მიკობაქტერიები, სხვა მიკობაქტერი. საერთოდ ტუბერკულოზის მიკობაქტერია ადამიანის ტიპის მიკობაქტერია არის ყველაზე ხშირი გამომწვევი ტუბერკულოზისა, მაგრამ ბოლო ხანებში აღმოჩნდა, რომ თურმე შეიკრიბა რამდენიმე მიკობაქტერია ადამიანის ტიპის, ხარის ტიპის, ფრინველის ტიპის, თაგვის ტიპის, ხუთი მიკობაქტერია შეიკრიბა და მათ წარმოქმნეს კომპლექსი, რომელიც იწვევს ამ დაავადებას. სამწუხაროდ, ნახველის ნაცხში, როდესაც ან სხვა ნაცხში ვნახულობ ჩვენ მიკობაქტერიებს, ჩვენ ვერ გავარკვევთ ის ტუბერკულოზის მიკობაქტერია, ხარის ტიპის მიკობაქტერია თუ რომელი ტიპი არის. და ამიტომ მიღებული არის, რომ მათ ზოგადი სახელი დაერქვათ. მჟავა გამძლე ბაქტერიები, MGB მოკლედ, და ეხლა ხშირად ხმარობთ ხოლმე ამ ტერმინს, MGB დადებითი შემთხვევა, MGB უარყოფითი შემთხვევა. იმიტომ რომ შეუძლებელია მათი ზუსტი დიფერენცირება. რატო ამდენი მედიცინა ვითარდება, ამდენი რაღაცა? კი, მაგრამ ძალიან ძნელია და ძალიან ნატიფ და ძვირად ღირებულ კვლევას მოითხოვს მათი დიფერენცირება. თუმცა ეს უფრო იოლი არის კულტურალური კვლევით, ანუ არა ბაქტერიოსკოპით, არამედ მყარ ან თხევად ნიადაგზე მიკობაქტერიის დათესვით, რომლის საშუალებითაც უკვე შესაძლებელი არის მიკობაქტერიის ტიპის, მისი გენომის განსაზღვრა და ამითი შესაძლებელი არის კიდევ ისიც, რომ იმისი დადგენა, ვისგან მოდის ეს დაავადება, საიდან განვითარდა ეს დაავადება, რომელი ადამიანისაგან მოხდა ტრანსმისია და ამ დაავადების განსაგებია. და ერთი ესეთი კითხვა, ყველა დაავადებას რაღაცა გენეტიკური განწყობა აქვს. ახლა ეს მესმის, რომ ინფექცია მიკობაქტერიით, მაგრამ არის თუ არა რაღაცა გენური და მემკვიდრული განწყობა იმისი, რომ უფრო ადვილად მოერიოს ისეთ ბავშვს, რომლის მშობლებიც იყვნენ უკვე ესეთი ინფიცირებული? იცით რა არის, საერთოდ ტუბერკულოზი არ არის მემკვიდრული დაავადება და იგი გენებით არ გადადის. მაგრამ მე წაკითხული მაქვს ერთი ნაშრომი, სადაც აღწერილი იყო, რომ მეცნიერებმა დაავადეს, აიღეს თაგვების ორი ჯგუფი, რომელთაგან ერთ ჯგუფი დაავადეს ტუბერკულოზით და მეორე ჯგუფი კი არა. და აღმოჩნდა, რომ ასეთ თაგვებს, რომ შეეძინათ შვილები, ისინი უფრო მეტად იყვნენ განწყობილნი ტუბერკულოზის მიმართ, ვიდრე არა ტუბერკულოზით დაავადებული თაგვების შვილები. ისე რომ რაღაცა განწყობა მაინც, მემკვიდრული განწყობა არსებობს, თუმცა იგი არ არის მემკვიდრული დაავადება. გასაგებია და გადადების შანსი ახლა ჩვენ ვახსენეთ პატარა ასაკიდან უფრო იშვიათია შემთხვევები, მაგრამ აი რა პირობებში უფრო მატულობს გადადების შანსი? ხო, პატარას ვერ მოარიდებ, ეზოში გადის, თავის ტოლთან თამაშობს, საბავშვო ბაღი არის, სკოლა არის, დახურული სივრცე, ძალიან ძნელია არიდო პატარას. დიახ, ნუ გადადების შანსი, როგორც ქალბატონმა თამრიკომ თქვა, ეს არის მჭიდრო კონტაქტი. მატულობს მაშინ, როდესაც ადამიანი, ბავშვი იმყოფება მჭიდრო კონტაქტში ტუბერკულოზის
პულმონური ტუბერკულოზით დაავადებულ ადამიანთან. Და ეს შანსი მატულობს მაშინ, როდესაც ამ ადამიანს აქვს ძლიერი ხველა, რომლის დროსაც დიდი რაოდენობით გამოიყოფა ეს მიკობაქტერიები. ნახველი შეიცავს მიკობაქტერიებს. Აქვს რენტგენოლოგიურად დიდი ინფილტრატი ფილტრში ან კავერნა. დიდი მნიშვნელობა აქვს იმ ბავშვის ასაკს და იმუნურ მდგომარეობას, რომელიც იმყოფება ამ ადამიანთან კონტაქტში. ასევე თქვენ ახსენეთ გარემო პირობები, ვენტილაცია. ხო, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ვენტილაციას იმ გარემოსა, სადაც ეს ორი ადამიანი იმყოფება ან მეტი ადამიანი იმყოფება, იმიტომ რომ დაავადების გადაცემა მატულობს მაშინ, სადაც ჰაერში მეტია მიკობაქტერიების კონცენტრაცია. და ეს რა თქმა უნდა დამოკიდებულია ამ გარემოს ვენტილაციაზე და იმ სივრცეზე, რომელშიც იმყოფებიან ეს ადამიანები. Ну, ასეთ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, მეტია დახურულ გარემოში დაავადება. Მე ვახსენე მჭიდრო კონტაქტი და ოჯახური, მაგრამ არა მხოლოდ ოჯახური კონტაქტი, არამედ გადადება შეიძლება, შანსი იზრდება მაშინ, როდესაც რეგულარული კონტაქტები არის ასეთ ადამიანებთან. Ანუ, სათქვა სამსახურში, სასწავლებელში უფრო მოზრდილი ბავშვები, სადაც სწავლობენ, აღწერილი არის შემთხვევები, თვითმფრინავში გადადების შემთხვევა აღწერილი ელი არის ეს ტუბერკულოზის მიკობაქტერიის გასაკვირი თვითფრინავი დახურული სივრცეა და იცით რა 1-2 წლის წინ თბილისში ჩამოსული იყო გერმანელი ფთიზიატრი პროფესორი რომელიც ლექციებს ატარებდა და ძალიან ხშირად ახსენებდა ძალიან ხშირად თითოეულ ლექციაში თბილისში არსებულ მარშრუტ ეგრეთ წოდებულ მარშრუტკებს ხო განსაკუთრებით ის ზამთარშია საშიში როდესაც დახურული არის ფანჯრები და თითქმის ყველა ახველებს დაცემინებს არა მხოლოდ ტუბერკულოზის მხრივ არამედ სხვა ინფექციის მხრივაც რა თქმა უნდა ეს საშიში არის დიახ რა თქმა უნდა საშიშია და მე მინდა ეს სიმპტომებზე გავამახვილო ყურადღება იმიტომ რომ ჩვენ სიუჟეტში გავიგეთ რომ სიმპტომები არა მხოლოდ თქვათ ხველა ცემინება არა ხველა თქვათ დაბალი ტემპერატურა თუმცა ამაზე თქვენ ისაუბრებთ მაგრამ ასევე ყოფილა მუცლის შებერვა გაზრდა მოცულობაში გითხართ სიმპტომები ესე იგი ეს არის აბდომინალური ტუბერკულოზი ან მუცლის ზღვის ტუბერკულოზის დროს შეიძლება განვითარდეს მართლა ტუბერკულოზური ასციტი კი დროს არა ტუბერკულოზური ასციტი დროს არა მუცლის გაბერო არა დისემინირებული ტუბერკულოზის დროს იცით რა რამდენიმე ორგანო ზიანდება ანუ დისემინირებული ნიშნავს გავრცელებულ ტუბერკულოზს და იმ დროს შესაძლებელია ერთდროულად იყოს ფილტვიც დაზიანებული მუცლის ზღვის ორგანოებიც ტვინიც CNS-ის ტუბერკულოზი და ასე შემდეგ დიახ, ის მეცითო. და რაც შეეხება აბდომინალურ ტუბერკულოზს, ესე იგი ეს მუცლის ბუში არსებული ყველა ორგანო შეიძლება დაავადდეს. ეს არის როგორც მეზენტერალური ნთური კვანძების ტუბერკულოზი, ასევე შეიძლება დაავადდეს პერიტონიუმი, რომელიც იწვევს ზუსტად ასციტის ჩამოყალიბებას, ღვიძლი, ელენთა, ეს ყველა ის ორგანო, რომელიც შეიძლება და მათი მოცულობაში გაზრდის ფონზე და აი ეს რეალური კვანძების ანთებადი პროცესი ლიფურ მუცლის ღრუში, ეს ყველაფერი იწვევს. უკანასკნელ დროს აი ბოლო ერთ ორ კვირაში ჩვენ ქონდა ორი შემთხვევა, როდესაც მშობლებმა მოგმართეს იმიტომ რომ ბავშვი მუცელი ძალიან გაეზარდა და ჩვენ დავადგინეთ ერთ-ერთთან ტუბერკულოზური ასიტის დიაგნოზი და გადავიყვანეთ ის პაციენტი ტუბერკულოზის ეროვნულ ცენტრში. მაგრამ მე დავამატებ იმას, რომ საერთოდ ტუბერკულოზის მიმდინარეობა ბავშვებში შეიძლება სრულიად შეუმჩნეველი იყოს. მის სიმპტომები ძალიან მწირი არის, იცით? შეუმჩნეველი არის. მშობლები ხშირად ვერ ამჩნევენ, იმიტომ რომ შეიძლება მიდიოდეს უბრალოდ ადვილად დაღლილობით, ღამის ოფლიანობით, ტემპერატურის მცირე მატებით. მადის დაქვეითებით და წონაში მატების შეჩერებით ბავშვებში. ეს არის ზოგადი სიმპტომები, რომელიც ინტოქსიკაციას ახასიათებს, ტუბერკულოზურ ინტოქსიკაციას, მაგრამ გარდა ამისა, ტუბერკულოზის დაავადების დროს ვითარდება იმ ლოკალური ორგანოს შესაბამისი სიმპტომები, სადაც განვითარდა დაავადება. ანუ რესპირაციული ტუბერკულოზის დროს ეს ხშირად არის ფილტვის ტუბერკულოზი, ან კერჩი და ლიმფური კვანძების ტუბერკულოზი, რომელსაც ახასიათებს ხველა. თუმცა ბავშვებში ხველა შეიძლება საერთოდ არ იყოს. ნახველი შეიძლება ბავშვებს
კონდეთ, მაგრამ ძალიან წირი რაოდენობით კონდეთ. Მისი სიმპტომები შეიძლება იყოს გაძნელებული ხველა, გაძნელებული სუნთქვა უფრო სწორედ, სტვინავის სუნთქვა. Რა დროსაც უკვე ეჭვუნდა მივიტანოთ იმაზე, რომ ლიმფური კვანძები იმდენად არის გადიდებული გულმკერდში, რომ ის აწვება ბრონქს და იწვევს აი ესეთ მშრალი ხასიათის ხველას უფრო მეტად. Ან და უკვე განვითარდა ენდობრონქიალური ტუბერკულოზი, ლიმფური კვანძებიდან ეს მიკობაქტერიები შეიჭრა ბრონქში და განვითარდა ენდობრონქიალური ტუბერკულოზი, რომლის დროსაც აი ესეთი მსტვინავის სუნთქვა შეიძლება იყოს, მაგრამ ეს უფრო მეტად მოზრდილ ასაკში ცალმხრივი მსტვინავი ხიხინი ძლინდება, მაგრამ ცირი ასაკის ბავშვებს არ შეუძლიათ ესე ლოკალიზება პროცესის და ეს ორივე მხარეს ისმის ხოლმე. ტუბერკულოზური ინტოქსიკაცია თვითონ სიტყვა მიგვანიშნებს იმაზე, რომ ინტოქსიკაციას აქვს ადგილი ორგანიზმის ინტოქსიკაციას. მოიწამლა ორგანიზმი, რას ნიშნავს, აი როგორ გინდება, რა არის ეს ზუსტად ის სიმპტომებია, რომელიც მე ჩამოგიტვალთ, ანუ ზოგადი სიმპტომები, ტუბერკულოზის ზოგადი სიმპტომები და არა რომელიმე დაავადების ლოკალური სიმპტომები. ეს სიმპტომები არის ადინამია, ადვილად დაღლა, წონაში მატების შეჩერება, მხოლოდ აი სიმპტომები, რასაც თქვენ ახლა ახასიათებთ. ახასიათებთ, ეს არის სწორედ ტუბერკულოზური ინტოქსიკაციის დამახასიათებელი, მაგრამ როცა საუბარი ფილტვის ტუბერკულოზზე, იგივე სიმპტომები ახასიათებს. ეს არის ზოგადი სიმპტომები, ინტოქსიკაციის სიმპტომები, რომელიც ყველა სახის ტუბერკულოზს ახასიათებს. ფილტვის, ფილტვგარეშე, ნებისმიერ ტუბერკულოზისთვის, სახის ტუბერკულოზისთვის არის ახასიათო. მაგრამ თვითონ იცით ადრე, როდესაც ადრეულ კლასიფიკაციაში, ტუბერკულოზი დაავადებათა კლასიფიკაციაში, ცალკე იყო გამოყოფილი ტუბერკულოზით ტუბერკულოზური ინტოქსიკაცია. Და ხშირად მშობლები მოდიოდნენ ხოლმე აი ამ ჩივილებით, ცხელებით და ჩვენ ვადგენდით, რომ ბავშვი არის ინფიცირებული, გავაკეთებდით მანტუს და დავსვამდით ხოლმე ინფიცირების დიაგნოზს, მაგრამ ფილში არ აღმოჩნდებოდა არასოდეს არაფერი. ამ შემთხვევაში არაფერი. Არც ფილში, არც ნებისმიერ სხვა ორგანოში დაავადება არ ჩანდა, არ ვლინდებოდა. ასე შემთხვევაში ისმებოდა ტუბერკულოზური ინტოქსიკაციის დიაგნოზი. მაგრამ თანამედროვე ლიტერატურიდან ეს ტერმინი, როგორც დაავადება, ტუბერკულოზური ინტოქსიკაცია, ამოღებული არის. აღარ არსებობს ტუბერკულოზური ინტოქსიკაცია. თუმცა რეალურად აი ესეთი შემთხვევები ჩვენ გვხვდება. და აი ესეთია ახლა, აი როდესაც მშობელს ესმის, რომ არც ერთ კვლევის მეთოდი რაც არსებობს, არსად არ გამოვლინდა პატარასთან ტუბერკულიოზი, ხო? რატომ მკურნალობა როგორ ხდება? იგივე მეთოდით, რა მეთოდითაც როცა გამოვლინდება? არა, რა თქმა უნდა, თუ ჩვენ არ გამოვავლინეთ ტუბერკულიოზი, ვერ გამოვავლინეთ. მაგრამ ისმება ინტოქსიკაცია ამ შემთხვევაში? ამ შემთხვევაში ისეთ რა უფრო არის ხოლმე ინფიცირება ტუბერკულოზით, რომელიც მოითხოვს პროფილაქტიკურ მკურნალობას. ეს ძალიან ძალიან რთული საკითხია და ძალიან კარგი კითხვა დასვა ჩვენ ივიკომ, ბატონმა ივიკომ, იმიტომ რომ პრობლემატური არის, ეს ხდება ასეთი პაციენტი ჩვენ კლინიკაში და ასეთ შემთხვევაში, ნუ არასრული თქვა იმის გამო, რომ ტუბერკულოზის მკურნალობა მიმდინარეობს 3-4 ანტიტუბერკულოზური პრეპარატით, ასეთ შემთხვევაში შეიძლება შემოვიფარგლოთ 2 პრეპარატით მხოლოდ. აი ერთი პრეპარატით იზონიაზიდის მკურნალობა კი არ იქნებოდა მისაშეწონილი იმის გამო, რომ შეიძლება განვითარდეს რეზისტენტობა არასრული მკურნალობის შემთხვევაში, მიკობაქტერიების რეზისტენტობა მედიკამენტების მიმართ, რაც ამ ბოლო ხანებში დიდი პრობლემა არის მთელ მსოფლიოში და საქართველოში, რეზისტენტული ფორმები, მულტირეზისტენტული ფორმები, რაც ტუბერკულოზის გლობალურ ეპიდემიად იქცევა და ძალიან დიდ საშიშროებას წარმოადგენს. გასაგებია, ქალბატონ თამარ, აი როდესაც ფილტვგარეშე ტუბერკულოზებს საუბრობთ, ხა საერთო სიმპტომები კი ახსნა ქალბატონმა ნანამ, მაგრამ იქნება არსებობს რამე განსაკუთრებული სიმპტომი ფილტვგარეშე ტუბერკულოზს როცა გულისხმობთ, თუ იქაც იგივეა ყველაფერი? ისეთ რა, იქაც ეს სიმპტომები ძალიან ისეთია, ტალღისებური მიმდინარეობა ხასიათებს და ძალიან დუნე მიმდინარეობა თითოეულ ამ ფორმას და ამიტომ არის ძალიან ზოგადი სიმპტომები. შეიძლება აშკარა სიმპტომები არც კი იყოს გამოხატული. რაც შეეხება თქვა აბდომინალურ ტუბერკულოზის როს მუცლის გადიდება, მუცლის ტკივილი, ეს შეიძლება სხვა დროსაც იყოს, ხო, გამოხატული. და ასე რომ ის სპეციფიური სიმპტომები, რომელიც შეიძლება ახასიათებს მხოლოდ ტუბერკულოზს, ასეთი ნიშნები, რა თქმა უნდა, არ არის. თუ არ მოხდა მისი კვლევა, ახსენეთ თქვენ ახლა. იგივე ვთქვა, აი შეიძლება გაციების ან გრიპის რომელიმე ფორმის დროს კისრის არეში ბავშვი შეიძლება გამოებეროს და იფიქროს მშობელმა სიმპტომი არის ანგინა. აი თუ ეს გახანძლივდა და
გაგრძელდა არ დაემორჩილა კორნელობას, უკვე უნდა იფიქრო, რომ აქ ხომ არ არის. ანუ ძროგო აქ მხოლოდ განმასხვავებელი პერიოდი. მიმდინარეობა ისე კი დუნე თუ და რაღაც ისეთი დაბალი ინტოქსიკაციის ამ ნიშნებით მიმდინარეობს. პროცესია და ამიტომ არის. რა შეეხება პერიფერიულ ლიმფურ კვანძებს და განსაკუთრებით კისრის ლიმფურ კვანძებს, ვირუსული დაავადებებიც იწვევს. მაგალითად ეპშტეინ-ბარის ვირუსით გამოწვეული ინფექციური მონონუკლეოზი იწვევს კისრის ლიმფური კვანძების გადიდებას და ჩვენ ხშირად გვიწევს ხოლმე დიფერენციალური დიაგნოზის გატარება. არსებობს სხვადასხვა მეთოდები, თქვათ ისევე როგორც ჩვენ ტუბერკულოზის სახასიათო დასადგენად სახასიათო დიაგნოსტიკის კვლევებს ვიყენებთ, ასევე იმ ვირუსის, რომელზედაც ჩვენ გვექნება ეჭვი, იმ ვირუსის დასადგენ კვლევებსაც ვიყენებთ. ეს არის მისი დეტექცია, როგორც თვითონ ვირუსის, ასევე მისი შედეგი, იმუნოლოგიური შედეგი, მისი ანტისხეულების კვლევა და ასე შემდეგ. გასაგებია და ჩვენ მსვლელობის დროს ვახსენეთ, აი შეიძლება აღმოაჩინოს ძიძას ტუბერკულოზი, ან თვითონ იყოს უბრალოდ მატარებელი და თქვათ არ იცოდეს და საერთოდ არ გამოაჩნდეს, მაგრამ მოხდა და ბავშვს გადაედო. ეხლა ჯერერთი ეს თემა ისეთი რამეა, ან ძიძა არის, ან ახლობელი დღევანდელ დღეს დედები, რომლებიც ისეთი მუშა პროცესში არიან, პატარა უწევთ, რომ ახლობელთან ის ძიძა იქნება თუნდაც ესავთან დატოვონ. და თქვათ აღმოაჩნდა იმ ახლობელს, როგორ უნდა მოვიქცეთ? მოვარიდოთ, ძიძავცვალოთ, ესე აი რა გავაკეთოთ? ერთ შესწორება შევიტან ეხლა მე თქვენს ნათქვამში, ის რომ თუ ადამიანი არის ინფიცირებული მხოლოდ ტუბერკულოზით, ის გადამდები არ არის, იმიტომ რომ ის დაავადებული არ არის და ის არ გამოყოფს მიკობაქტერიებს, მაგრამ ინფიცირებულ ადამიანმა არ შეიძლება დაავადდეს, არ შეიძლება. მხოლოდ დაავადებული ადამიანი გადასცეს. და ისიც ძირითადად მოზრდილი ადამიანი. თუმცა ეხლა აი რამდენიმე დღის წინ მქონდა საუბარი ჩემს კოლეგებთან ფიზიატრიის ინსტიტუტიდან და მითხრეს იმათქვა ძალიან შეწუხებულებმა, რომ 9 წლის ბავშვსაც ჰქონდა MGB დადებითი შემთხვევა, თანაც ეს შემთხვევა იყო რეზისტენტული ტუბერკულოზის, ისე რომ ჩამოინაცვლა იცით ამასაკმა უფრო დაბლა. და რა, როგორ მოვიქცეთ? როგორ მოვიქცეთ შემდეგნაირად? რა თქმა უნდა, პირველ რიგში, როდესაც შობელი ან ახლობელი ვიღაცა დაადგენს, რომ მის შვილს ჰქონდა კონტაქტი ტუბერკულოზით დაავადებულ ადამიანთან, პირველ რიგში უნდა მიმართოს ფიზიოპედიატრს, რომელიც მას გამოკითხავს კარგად, რამდენად საშიშია ის ადამიანი გადადების მხრივ, რამდენ ჩატარებული აქვს თუ არა იმ ადამიანს კურნალობა ანტიტუბერკულოზური მედიკამენტებით, იმიტომ რომ ჩატარების შემდეგ გადაცემის შანსი ნაკლებია, იმიტომ რომ ბაქტერია გამოყოფა მცირდება. და პირველ რიგში კეთდება მანტოს ტესტი, გასინჯავს რა თქმა უნდა, ხომ არაა უკვე დაავადება განვითარებული. და პირველ რიგში კეთდება მანტოს ტესტი, რომელიც ინფიცირებას გვიჩვენებს. მაგრამ მთელი უბედურება იმაში არის, რომ ტუბერკულოზის მიკობაქტერიები ძალიან ნელა მრავლდებიან და იმ დროს გაკეთებული მანტოს ტესტი შეიძლება იყოს ცრუ ნეგატიური. ანუ მაშინვე არ მინდება. მაშინვე არ გამოვლინდეს და მიკობაქტერიების რაოდენობა ორგანიზმში უნდა მიაღწიოს ისეც, რომ შეძლონ ამ მანტოს ტესტის გამოწვევა. და ეს შესაძლებელია მხოლოდ ინფიცირებიდან 8-12 კვირის შემდეგ. ანუ ეს პერიოდი ჭირდება მიკობაქტერიებს, რომ გამოავლინონ მანტოს ტესტი და ამიტომ მანტოს გამეორება არის საჭირო აი ამ პერიოდის გავლის შემდეგ. ანუ თქვენ ამბობთ, რომ სანამ ინფიცირება, მოკლედ გაირკვევა ბავშვი ინფიცირებულია თუ არა, მანამდე შეიძლება უკვე დაავადება ღრმად იყოს წასული. იცით რა, ეს ძალიან იშვიათად ხდება, ძალიან იშვიათად, და მაგრამ შესაძლებელი არის და ეს არის უფრო მცირე ასაკის ბავშვებში, წლამდე ასაკის ბავშვებში შესაძლებელი, მაგრამ ამ დროს სამწუხაროდ ტუბერკულოზის მძიმე ფორმები ვითარდება და მე დავუბრუნებ, ვერ მოვასწარი დამთავრება იმისა, რომ იმ შემთხვევაში თუ აი მეორე მანტოს ტესტი ისევ ნეგატიური გვექნება ჩვენ, ესე იგი ბავშვი არ არის ინფიცირებული ტუბერკულოზით და ჩვენ მანამდე ჩატარებული ინფიცირების პროფილაქტიკი კაროს რომ ვატარებთ ერთი ანტიტუბერკულოზური პრეპარატი იზონიაზიდით, ის უნდა მოიხსნას. მაგრამ იმ შემთხვევაში თუ მანტოს ტესტი გახდება პოზიტიური, ანუ ინფიცირება დადასტურდება, ჩვენ უკვე უნდა ჩავატაროთ, გავახრმავოთ კვლევა ტუბერკულოზი არ არის რომელიმე ორგანოში და პირველ ყოვლისა სასუნთქ სისტემაში ტუბერკულოზი განვითარებული უკვე. გასაგებია, კვლევის სხვა მეთოდებზე ცოტა მოგვიანებით, ქალბატონო ნანა, მანამდე მე მინდა მაყურებელს დაუთმოთ, რომ პირდაპირ ეთერში ხართ, გისმენთ. მოგესალმებით, მე მაქვს ასეთი კითხვა ექიმებთან. აი ამ გახშირებული გრიპების ფონზე, განსაკუთრებით ზამთარში და გაზაფხულზე,
ხშირად ხდება, რომ ფილტვების ანთება, ჩვეულებრივი ფილტვების ანთება, გართულდება ხოლმე და რამდენად საშიშია ეს და რამდენად შეიძლება დავიცვათ თავი, ან რითი დავიცვათ თავი, ან ბავშვები, რომ აი ეს ფილტვების ანთება არ გადაგვეზარდოს ტუბერკულოზში. დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო შეკითხვა. ხშირად მოავადე ბავშვები, მოდით ამ კითხვაზე ცოტა ვრცელი პასუხი, იმიტომ რომ ბევრი ესა გვაქვს ამოსაწური ინფორმაცია. ხშირად მოავადე ბავშვი, ჯერ ეს რას ნიშნავს, რომელსაც თუმცა ჩვენ მატყობინებენ უკვე რეკლამის დრო გვაქვს პირდაპირ ეთერში და უფრო ვრცლად და დეტალურად ამ კითხვაზე პასუხს უკვე რეკლამის შემდეგ გაიგებ, დაგველოდ. გადაცემა ექიმის საათი დაგიბრუნდათ პირდაპირ ეთერში, ჩვენ საუბრობთ ბავშვთა ტუბერკულოზზე. შეგიძლიათ დარეკოთ პირდაპირ ეთერში 245-77-27 ან 245-77-35. გამოაგზავნეთ მოკლე ტექსტური შეტყობინება 75-77-ზე და უპასუხეთ ინტერაქტივის შეკითხვას, ითვლება თუ არა თქვენი აზრით ტუბერკულოზი სოციალურ დაავადებად. თუმცა ჩვენ პირველ ბლოგში მანამდე ჩვენმა სტუმრებმა გასცეს პასუხი ამ შეკითხვას, მაგრამ საინტერესოა თქვენი პასუხის დაფიქსირება. ჩვენი სტუმრები ბავშვთა ფთიზიატრი, მედიცინის დოქტორი პროფესორი ნანა ცხაკაია და ასევე ბავშვთა ფთიზიატრი და რენტგენოლოგიც, რომელიც ძალიან საჭიროა მით უმეტეს ტუბერკულოზის დადგენის დროს, თამარ კოჭლამაზაშვილი. ჩვენ საუბრობდით სიმპტომებზე, მე მგონი ამოვწურეთ ერთგვარად, ინტოქსიკაციაზეც ვისაუბრეთ. ხო, ახლა ხშირ მოავადე ბავშვებზე და ხშირად მოავადე ბავშვები, დიახ, მე გკითხეთ ეს და განვავრცოთ მეთქი უფრო, რომ რას ნიშნავს საერთოდ ხშირად მოავადე ბავშვი, ეს სიხშირე რას ნიშნავს და ასაკებს აქვს, ასაკს ალბათ. დიახ, ხშირი, იცით რა არის ეს, რა თქმა უნდა, იმისათვის რომ ბავშვი ჩაითვალოს ხშირად მოავადეთ, პირველ რიგში უნდა გავითვალისწინოთ მისი ასაკი. რაც უფრო მცირე ასაკის არის ბავშვი, მას უფრო მეტად აქვს უფლება ადვილად დაავადდეს რესპირაციული ინფექციებით, ვირუსული ინფექციებით, რომელიც მრავლადაა და განსაკუთრებით მათი სიხშირე წლის შემოდგომა, ზამთარ, გაზაფხულის პერიოდში ვლინდება. გარდა ამისა, ხშირად მოავადე ბავშვებში მე აქცენტს გავაკეთებ უფრო რესპირაციული სისტემის პათოლოგიაზე, ანუ ბავშვები, რომელთა დაავადება მიმდინარეობს ხველით და ძალიან ხშირი სიმპტომი არის. ბრონქიტი, ტრაქეიტი, ძალიან ხშირი სიმპტომი არის ხველა და მშობლები ძალიან წუხან ხოლმე. ამის შესახებ განსაკუთრებით მაშინ, როდესაც ეს ხველა მეორდება, მისი რეციდივებია ან ხშირად აღენიშნება. Ну, ასეთ შემთხვევაში, ну, ჩვენ გარდა იმისა, რომ ფთიზიატრები ვართ, პედიატრები ვართ პირველ რიგში და პულმონოლოგი, უნდა განვასხვაოთ ჩვენ, ეს არის ტუბერკულოზით გამოწვეული თუ ეს არის ჩვეულებრივი ვირუსული ინფექციით გამოწვეული, რომელსაც შესაბამისი სიმპტომები ახასიათებთ. თუმცა სიმპტომები ძალიან გავს ერთმანეთს, მაგრამ იცი, ტუბერკულოზის დროს სიმპტომები გახანგრძლივებულია უფრო. ეს ხოლა 2-3 კვირაზე მეტხანს გრძელდება ხოლმე და არა ესე უეცრად შეტევით მწვავე. და ტუბერკულოზი, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ძალიან მწვავეთაც დაიწყოს და მაღალი ცხელებით, მაინც უფრო ხშირად იგი დაბალი ცხელებით, სუფებრილური ცხელებით და ისეთი უმნიშვნელო სიმპტომებით მიმდინარეობს. განსხვავებით ვირუსული ინფექციისაგან, რომელსაც ახასიათებს უეცრად ფებრილური ცხელება, ვირუსული და ბაქტერიული ინფექციებისაგან, რომელსაც ახასიათებს მაღალი ცხელება, ძალიან ისეთი პროდუქტიული ხველა და ბავშვის მდგომარეობის სწრაფი გაუარესება. ეხლა ასეთ დროს აუცილებლად უნდა განვასხვაოთ ჩვენ, რა იწვევს უფრო მორეციდივე ხველის დროს და არა ასეთ მწვავე შემთხვევაში. მწვავე შემთხვევაში, რა თქმა უნდა, შეიძლება ადგილი ქონდეს ფილტვების ანთებას, მწვავე ბრონქიტს. აი სწორედ ეს კითხვა დაასვა ჩვენ ბრონქიოლიტს, დიახ. იმ შემთხვევაში ჯერ ვუპასუხებ მაშინ ჩვენი მაყურებლის კითხვას. იმ შემთხვევაში, როდესაც ვირუსული ინფექცია დაემართება ბავშვს, შესაძლებელია არის იგი გადავიდეს ფილტვების ანთებაში, პნემონიაში. უფრო ხშირად ეს ინფექცია არ არის მხოლოდ ისეთ მონოგენური ინფექცია. შესაძლებელია, დადგენილი არის, რომ ჩვეულებრივად დაავადება პოლიგენური არის ხოლმე, თუმცა რაღაცა რომელიღაცა ერთი მიკრობი განსაზღვრავს მის ძირითად მიმდინარეობას, მაგრამ ამავე დროს არსებობს სხვა მიკროორგანიზმებით. ორგანიში ყოფი მცხოვრები მიკროორგანიზმები, ეგრეთ წოდებული ოპორტუნისტური მიკროორგანიზმები, რომლებიც იმუნიტეტის დაქვეითების შემთხვევაში, რომელსაც ეს ვირუსი იწვევს,
თავს ამოყოფენ ხოლმე და უკვე ვითარდება დაავადების გართულება პნემონიით. სამწუხაროდ ეს პნემონია შეიძლება იყოს თავის მხრივ კიდე გართულებებით მიმდინარე, პლევრალური გართულებებით მიმდინარე, ძლიერი ინტოქსიკაციით მიმდინარე და ასე შემდეგ. პნემონიის შემთხვევაში შეიძლება ფილტვების ანთებაზე ვიფიქროთ გართულება ან რამე ესეთი ეს კითხვა აინტერესებდა მაყურებელს. შეიძლება თუ არა პნემონია? ტუბერკულოზის შემთხვევაში. იცით რა არის პნემონია? ზოგჯერ არის ხოლმე ისეთი შემთხვევები, როდესაც პნემონია არ ემორჩილება მკურნალობას. ანუ იმ სტანდარტულ მკურნალობას, რომელსაც უნდა დაემორჩილოს და რომელსაც ექიმი უნიშნავს, არ ემორჩილება. ბავშვის მდგომარეობა ისევ მძიმეა, ცხელება გრძელდება, ხველა გრძელდება, არ იკვებება კარგად, შობელი შეწუხებული არის. ასეთ დროს ჩვენ აუცილებლად ეჭვი უნდა მივიტანოთ ტუბერკულოზზე. და რაც თავარი ეს არის ეჭვის მიტანა, იცით სამწუხაროდ ეჭვის მიტანა უკვე ნახევარი დიაგნოზი არის და ნახევარი სწორი წარმატებული შემთხვევა არის, როცა ეჭვი დაგებადება. უკვე გიგეთ რომ დიაგნოზი დაისვა და კვლევები ჩაიტარა. დიახ, და ასეთ შემთხვევაში უკვე ვატარებთ ჩვენ შესაბამის კვლევებს, რომ მოვახდინოთ დიფერენცირება ამ ორი დაავადებისა. ეხლა რაც შეეხება ხშირ ავადობას და ხშირ ხველას, ეს შეიძლება გამოწვეული იყოს არამხოლოდ ინფექციური დაავადებებით, არამედ ალერგიითაც, ბრონქული ასთმით, რომელსაც ახასიათებს ესეთი შეტევითი ხასიათის ხველა, მწვინავი სუნთქვა. მშობლებს ვეკითხებით ხოლმე, რა ხასიათის ხველა აქვს ბავშვს, ხომ არა აქვს ხმაურიანი სუნთქვა, მწვინავი სუნთქვა, და ამის შემდეგ უკვე დაიბადება ეჭვი უფრო მეტად, თქვათ, ალერგიულ დაავადებებზე. ასეთ შემთხვევაში უფრო ხშირი არის ღამის ხველა. ღამის ხველა, დილისკენ გათენებისკენ ხველა, შეტევითი ხასიათის ხველა, შობლები იძახენ, აი ვერ სუნთქავდა და რა ვქნათ ექიმო. მაგრამ თუ არის ღამის ხველა, ასეთ შემთხვევაში ძალიან საინტერესო დაავადება უნდა გამოვრიცხოთ. ეს არის გასტროეზოფაგალური რეფლუქსი. ანუ იმ შემთხვევაში წოლი არის ჰორიზონტალურ მდებარეობაში, ადგილი აქვს კუჭის წვენის ამოსვლას საყლაპავში და მის ასპირაციას სასუნთ გზებში, რომელიც ისულერთია, ანუ ნებისმიერ ასაკში შესაძლებელია ეს მოხდეს, მოზრდილებში შესაძლებელია მოხდეს ეს, და ასეთ შემთხვევაში უკვე ვითარდება ღამით შეტევითი ხასიათის ხველა. ძალიან საინტერესო შემთხვევა ქონდა და ახლა, თუმცა ეს ალბათ იშვიათია და არ ხშირია. არა, არც ისე იშვიათი. ძალიან იშვიათი შემთხვევა ქონდა ჩვენს კლინიკაში, ამბულატორიულად მოვიდა პაციენტი, რომელიც აღნიშნავდა, რომ ბავშვს, ისა დედა აღნიშნავდა, რომ ბავშვს აქვს სისხლიანი ხველა. და ძალიან შეწუხებული იყო და რომ ასეთი ხველა მას ქონდა დაახლოებით 1 წლის წინ, სისხლიანი ნახველი უფრო სწორედ, და ახლა ისევ განმეორდა ეს. Ну, რა თქმა უნდა, ასეთ შემთხვევაში შევეკითხეთ, ეს ხველა ხომ არ განვითარდება, უფრო ღამით ხომ არ არის? ან ხომ არ აქვს ბავშვს ღებინების სიმპტომი? კი, დედა მითხარო, კიო, ბავშვი როცა მოუნდება, მაშინ აღებინებსო. ეს საჭმელს ბევრს რომ მიიღებსო, წავაო და შეუძლი ბავშვი პატარა იყო თან 2 წლის. შეუძლია ეს ამოაღებინოს, ეს საკვებიო. და მეკითხე ესე რომ ექიმთან მერე მოიყვანა. ანუ ეს უკვე გართულებულია, რაღაცა მშვიდად იყო, იმიტომ რომ შემცირდა ასეთი შეუმცირდა ამბავს ასეთი სიმპტომები, მაგრამ შემდეგ როდესაც ისე წამოვიდა ეს სიმპტომი, მოგმართა კიდევაც და მეკითხე, ხომ არ გაქვთ მეთქი წამოვიდა? აიო, მაგალითად გუშინ ძალიან დიდი რაოდენობით სისხლიანი ნახველი ამოახველა. მეკითხე, ხომ არ წამოიღეთ მეთქი ეს ნახველი ან რაღაცაზე რომ ამოახველა? კი, როგორ აქ მაქვსო მეთქი? და მოიტანა საფენი, ბავშვის საფენი, და მე როგორც კი დავხედე ამას, მივხვდი რომ ეს იყო არა ნახველი, არამედ ამონაღები მასა. ანუ ეს სისხლიანი მასა იყო კუჭრაწლავის ტრაქტიდან, დიახ, კუჭიდან. ასეთ შემთხვევაში უკვე უნდა გაირკვეს, რაშია საქმე. კუჭში მოხვდა იმის შემდეგ, რაც ბავშვმა ჩაყლაპა სისხლიანი ნახველი, ამოახველა და შემდეგ ჩაყლაპა, თუ ეს არის განპირობებული კუჭრაწლავის დაავადებით. და რა თქმა უნდა, ამ ბავშვს ჩაუტარდა, დავეხმარეთ გასტროენტეროლოგი ბატონი დათო მახათაძე, რომელმაც მიიღო მონაწილეობა სიუჟეტში, დიახ, და ბატონი პაატა გვეტაძე, თორაკოქირურგი,
პულმონოლოგი და ასეთ ბავშვს გაუკეთდა გასტროსკოპია პირველ რიგში და ნანახი იქნა, რომ ადგილი ჰქონდა საყლაპავში წყლულების განვითარებას და ამას იწვევდა სწორედ ეს გასტროეზოფაგალური რეფლუქსი, ანუ ამონაკუჭის წვენის ამოსვლა საყლაპავში და აი ამ წყლულებიდან კი უკვე ვითარდებოდა აი ასეთი სისხლდენა. თუმცა ასეთ შემთხვევაში უარყოფითი რომ ყოფილიყო და არ ყოფილიყო გასტროინტესტინურ სისტემაში დარღვევა, უკვე ჩვენ საჭიროდ ჩავთვლიდით ისეთი დაავადებების გამორიცხვას, რომელიც მიმდინარეობს სისხლიანი ხველით, მათ შორის ეს ერთ-ერთი ტუბერკულოზია. თუმცა ამ ბავშვს უკვე გაკეთებული ჰქონდა გულმკერდის რენტგენოგრამა და იქ მნიშვნელოვანი ცვლილებები არ იყო, მაგრამ როდესაც რენტგენოგრამა არ მიგვითითებს რამე პათოლოგიაზე, ასეთ შემთხვევაში უფრო ღრმა რადიოლოგიური კვლევა ტარდება, თქვათ გულმკერდის კომპიუტერული ტომოგრაფია და სისხლიანი ხველის შემთხვევაში ხო ეს ძალიან საშიში და ისეთი შემაძრწუნებელი სიმპტომია, უნდა გაკეთებულიყო ასეთ შემთხვევაში გულმკერდის კომპიუტერული ტომოგრაფია, ბრონქოსკოპია და მაჩო ამ ხშირ დაავადებებთან ერთად იშვიათ დაავადებებზეც ფიქრი, როგორიც არის პულმონური ჰემოსიდეროზი, რომელსაც შეუძლია გამოიწვიოს სისხლიანი ხველა. გასაგებია, აი დიაგნოსტიკას მივადექით და აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ ჩვენი კვლევის მეთოდები, მაგრამ მინდა განვასხვაოთ იგივე აი ფილტვ გარეშე ტუბერკულოზის შემთხვევაში, ქალბატონ თამარ, აი რა დიაგნოზი ტარდება თუ იგივეა ნებისმიერი, რაც ვთქვათ, ტუბერკულოზის შემთხვევაში, ფილტვის შემთხვევაში რაც ტარდება. თუ არის რამე განვასხვაოთ. რა თქმა უნდა, არის ისეთი გამოკვლევის მეთოდები, რომელიც ჭირდება თითქმის ყველა დაავადებას და არის რო განასხვავებელიც. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ეს არის ანამნეზის შეგროვება, რომელიც უნდა სწორად შეირჩეს და ყველა დაავადების დროს მნიშვნელოვანია ანამნეზი. მეორე რიგის კონტაქტის დადგენა, ანუ დახურული კონტაქტი ხომ არ არის ტუბერკულოზით დაავადებულ პირთან, ამას დაადები მნიშვნელობა აქვს და ამის ინტერპრეტაციას აქვს დიდი მნიშვნელობა, იმიტომ რომ ზუსტი და სწორი ინტერპრეტაცია მოითხოვს ზუსტად იმას, იმის დადგენას, რომ ბავშვს ნამდვილად ჰქონდა ბაქტერია გამომყოფთან კონტაქტი, რომელმაც არ ჩაიტარა მკურნალობა, თუ იმან ჩაიტარა, უკვე გამოჯამთელდა და ის აღარ არის გადამდები. ეს მეორე. მესამე, ტარდება აუცილებლად მანტოს ტესტი. თითქმის ყველა შემთხვევაში, როცა ეჭვი არის ტუბერკულოზი, არ აუცილებლად ტარდება მანტოს ტესტი. რა არის მანტოს ტესტი? ეს არის ასე ალერგიული სინჯი, ალერგიული ტესტი, რომელიც არის სპეციფიური ტესტი, ეს არის შეიცავს ტუბერკულოზს, რომელიც შეყავთ კანში, აუცილებლად კანში და არა კანქვეშ. და ეს არის წინა მხარზე კეთდება და მეორე მისი წაკითხვა ხდება, ანუ რეაქციის წაკითხვა ხდება 48 და 72 საათში, უფრო მეტად 72 საათში. და აი ეს რეაქცია არის ხოლმე მილიმეტრებით გაზომილი და რეაქციას აქვს მნიშვნელობა თუ რა ზომის არის. ახლა საქართველოში 10 მმ-ზე მეტი უკვე ითვლება, რომ 10 მმ-ზე მეტი ეს დადებით პოზიტიურ ტესტად ითვლება, იმიტომ რომ საქართველოს არ გავრცელებული ტუბერკულოზის მხრი. და მითუმეტეს 15 მმ-ზე მეტი უკვე ითვლება, რომ ის შეიძლება იყოს დაავადებული ტუბერკულოზით. თუმცა შეიძლება მანდოს ტესტი იყოს ცრუნეგატიური და ცრუნეგატიურიც. ცრუდადებითი იმ შემთხვევაში, როდესაც პაციენტი აცრილია დაბა დებისას მეცეჟირებულია და ამ შემთხვევაში მან გამოხატა ეს, ანუ მისმა ორგანიზმმა აჩვენა ის ალერგიული პასუხი, რომელიც ორგანიზმში შეყვანილი ტუბერკულოზის ტესტმა გამოიწვია. და ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ტესტის ზომასაც აქვს მნიშვნელობა, მის არის ჰიპერემია, არის იქ ინდურაცია, ანუ შეშუპებულია ეს ტესტი, ანუ ამას აუცილებლა ჭირდება ფიზიატრის და რა თქვა სხვა სპეციალისტის ჩარევა. ანუ ანამნეზი პირველ რიგში, რასაც ექიმი, შემდეგ არის რენტგენოლოგიური, მერე ეპიდანამნეზი აუცილებლად, ანუ ეპიდანამნეზი ეს არის ზუსტად რაც თქვი, კონტაქტი ტუბერკულოზით დაავადებულ პირთან არის თუ არა დახურული, თუ ესეთი გვერდით მეზობელთან კონტაქტი. კიდევ რა კრებულია? ხშირად მე დავამატებ იმას, რომ ტუბერკულოზი რატომღაც საქართველოში სირცხვილად მიაჩნიათ, სტიგმად მიაჩნიათ. ეს აუცილებლად უნდა გახსენებიათ. არა მხოლოდ საქართველოში, მთელ მსოფლიოში, იმიტომ რომ ძალიან ცნობილი ავტორები წერენ იმას, რომ 6-დან მხოლოდ ერთ შემთხვევაში იძახის აღიარებს მშობელი, რომ აქვს კონტაქტი. აქვს კონტაქტი დაავადებებთან. ეს უშლის ზუსტად მერე ხელს შედეგს, დიაგნოსტიკას, გვიანი დიაგნოსტიკა ხდება და შესაბამისად დაავადება უკვე შორს არის. ჩვენ კი ძალიან ვცდილობთ, რომ განვუმარტოთ, რომ ტუბერკულოზის დიაგნოსტიკა მასზეა დამოკიდებული ძირითადად, რომ სწორედ უნდა გვიპასუხონ მათ,
აი ამ კონტაქტის. მაგრამ ზოგჯერ სწორად პასუხობენ 10 დღის შემდეგ, ზოგჯერ 1 თვის შემდეგ პასუხობენ და აი როცა მიხვდებიან რომ ნამდვილად ეს მნიშვნელოვანია, მხოლოდ მერე უკვე რომ დადგინდება დიაგნოზი, მერე იძახიან რომ ნამდვილად ჰქონდათ ტუბერკულოზი დაავადებულთა კონტაქტი. და სხვათა შორის ხშირია ისეთი შემთხვევაც, როდესაც ჩვენ რომ დაუდგენთ ბავშვ ტუბერკულოზს, შემდეგ ვიწყებთ კვლევას, უარს რომ იძახიან მშობლები და ნამდვილად არ იციან ვინ არიან დაავადებული, გამოკვლევთ ოჯახის წევრებს ვიკვლევთ. ვიკვლევთ ოჯახის წევრებს და ვადგენთ ხოლმე იქ, უდგენთ ხოლმე რომელიმეს დაავადებას და შემდეგ ისინი ბავშვიდან უკვე მოზრდილთა გამოვლენა ტუბერკულოზური პროცესიდან. თვითონ ბავშვთან რომ მიხვდებით რომ არის ტუბერკულოზი, მერე ვიკვლევთ იქ გარშემო ადამიანებს და აღმოჩნდება რომ ის ან მალავდა, ან არიცოდა. ზოგჯერ არიცოდა. აი ეს როდესაც ადამიანის სიცოცხლეს და ჯანმრთელობას ეხება და მithumetes შვილისას, ალბათ იქ ნებისმიერი ინფორმაცია შეიძლება ზედმეტად მოეჩვენოს, მაგრამ მაინც ჯობია ყველაფერი ეთქვა და გამორიცხოდა ბავშვის ცხოვრება და სიცოცხლეს საფრთხეობა, საფრთხე არ შეუქმნა ჯანმრთელობას. თქვენ ახსენეთ ასე რომ ნახველში შეიძლება ნაცხში არ იყოს აღმოჩენილი დიაგნოზის ესეთი ფორმა და არ კვლევის მეთოდის არ აღმოჩნდეს იგივე ეს მიკობაქტერიის არსებობა. ესეთი ადამიანი დაცულია თუ არა? თუ მაინც კიდევ ბევრი რამე უნდა გავითვალისწინოთ. როგორც გითხარით, მე თქვენ ასეთი ადამიანები დაცულნი მთლიანად არ არიან, იმიტომ რომ თუ MGB უარყოფითი არის ნაცხი, ასეთ შემთხვევაში 15-17% მაინც აღმოჩნდა რომ არის დაავადებული გამომყოფი ადამიანი. იყო მოეთქვით სული კალოტონ თამარდია თქვენ. იცით რაშია საქმე, როცა მართალია ლაბორატორიულად არ დგინდება, მაგრამ ლაბორატორია ადგენს ხოლმე რაღაც გარკვეული რაოდენობის მიკრობის შემთხვევაში დადებით პასუხს. და თუ არის მცირე რაოდენობით, მაგრამ ის მაინც გამოყოფს ამას, ბავშვისთვის საკმარისი, ანუ პატარა განსაკუთრებით პატარა ბავშვისთვის ის მცირე რაოდენობა, რომელსაც ლაბორატორია ვერ დაადგენს, უკვე საკმარისია რომ ის გადაედოს და გამოიწიოს მასში დაავადება. BCG ვაქცინაცია რაც არის, რომელიც კეთდება დაბადებიდან მეორე მესამე დღეს. ფაქტიურად ეს არის აცრა და ადამიანს უნდა გვეგონოს და უნდა ვიცოდეთ ეს რომ ჩვენ ამითი პატარა დავიცავით და მთელი ცხოვრება ეს აღარ შეხვდება მიკობაქტერია და ტუბერკულიოზი, თუ მაინც არის იმის ეჭირო, ცხოვრების განმავლობაში შეიძლება მაინც დაავადდეს ამ დაავადებით და თუ ეს არის, მაშინ რა საჭიროა საერთოდ ეს ვაქცინაცია და რატომ ხდება აი ესეთ ადრეულ ასაკში ძალიან 2-3 დღის ახალშობილზე? იცით, ადრეულ ასაკში რა თქმა უნდა ხდება და საქართველოში ხდება. ზოგიერთ ქვეყანაში შეიძლება უკვე ბეცეჟირების ჩატარება აღარ არის საჭირო. სადაც არ არის გავრცელებული. საქართველოში ნამდვილად ტარდება, არის იშვიათი შემთხვევა რო არ ჩატარდება, მაგრამ ამ შემთხვევაში უკვე პოლიკლინიკები ატარებენ ბეცეჟ ვაქცინაციას და ეს იცავს სხვათაშორის, მე ახლა გამოირკვა რომ ყველა ტუბერკულოზით და ისგან არიცვას, ყველა დაავადებისგან, ანუ მხოლოდ ძიმე ფორმებისგან შეიძლება დაიცვას. შეიძლება დაიცვას მხოლოდ მენინგიტისგან, მილიარული ტუბერკულოზისგან დაიცვას. თუმცა 60-80% ესეც. თუ კი აცრილია ბავში, მაინც შეიძლება უფრო მსუბუქად მიმდინარეობდეს მისი დაავადება და არ მიდიოდეს ისე ძიმე ფორმებში და გავრცელებულ ფორმებში. ანუ როგორც ხდება გრიპის აცრა, რომელიც ერთი წლის განმავლობაში მოქმედებს, მხოლოდ იმ შტამზე, რაზეც აიცრა პატარა. არა, ტუბერკულოზის დროს ასე არ არის. ტუბერკულოზის დროს ბეცეჟე ვაქცინაცია იცავს ტუბერკულოზისაგან, მაგრამ ფორმებში არის განსხვავება. იცით, იცავს ძიმე ფორმის ტუბერკულოზისაგან და რა ფორმის ტუბერკულოზი? აი პირველადი ტუბერკულოზი, მეორადი რას ნიშნავს? ეხლა მე გეტყვით, პირველადი ტუბერკულოზი არის ის დაავადება, რომელიც ვითარდება ორგანიზმის მიკროორგანიზმებით პირველადი ინფიცირების დროს. და ასეთ დროს ეს ძირითადად ბავშვებში ხდება. ხოლო მეორადი ტუბერკულოზი ვითარდება იმ დროს, როდესაც ადამიანს უკვე გადატანილი აქვს ტუბერკულოზი, ან ის იყო ინფიცირებული და რაღაცა პირობების, გაუარესების, იმუნიტეტის დაქვეითების შემთხვევაში ადგილი აქვს ამ მიკობაქტერიების გააქტიურებას და უკვე მეორადად დაავადების განვითარებას. მაგრამ არის თუ არა ორგანიზმი უფრო მომზადებული და დაცული, თუ პირველად უკვე გადატანილი აქვს ეს ტუბერკულოზი? იცით რა, რა თქმა უნდა, იმუნიტეტი უფრო მომზადებული, გამომუშავებული და ამასვე გეტყვი, ჯერ დავამთავრებ იმას, რომ მეორადი ტუბერკულოზი შეიძლება განვითარდეს, ადამიანს ჰქონდეს გადატანილი, მაგრამ არა ის მიკრობები გააქტიურდეს, რომელიც მას ორგანიზმში ჩაკიდო მდგომარეობაში, არამედ თავიდან მოხდეს ტუბერკულოზით დასნებოვნება მისი. ანუ კონტაქტი ჰქონდეს ვიღაც ახლობელთან და შეიჭრას ეს მიკროორგანიზმთან. ასეთ შემთხვევაშიც დაავადება განვითარდება მეორადი ტუბერკულოზის სახით. ეხლა რა განსხვავება არის კლინიკურად?
ბავშვთა ტუბერკულოზსაც და მოზრდილთა ტუბერკულოზს შორის, კლინიკურად და უფრო რენტგენოლოგიურად. ეხლა იმ შემთხვევაში, როდესაც ბავშვი არ არის ინფიცირებული, არ არის ბცჟე ვაქცინირებული, დაავადება მიმდინარეობს ძალიან მძიმედ ლიმფოჰემატოგენური გავრცელების გზით. და ამიტომ არის, რომ ამ ასაკში ვითარდება ტუბერკულოზური მენინგიტი, მილიარული დისემინირებული ტუბერკულოზი. იმიტომ რომ ბცჟე ვაქცინას უნარი აქვს, რომ დაიცვას ბავშვი ტუბერკულოზის ძალიან მძიმე ფორმების განვითარებისაგან. მაგრამ როგორც არის იგივე ტუბერკულოზური მენინგიტი. დიახ, მაგრამ იმ შემთხვევაში, სხვა შემთხვევაში, ტუბერკულოზის აცრის შემთხვევაში, ბცჟე ვაქცინაციის შემთხვევაში, ეს მიმდინარეობს უფრო ლოკალური ტუბერკულოზის ლოკალური ფორმებით, არა გავრცელებული სახით, არამედ ლოკალური ფორმებით, თქვა ფილტვის ფორმებით. ბავშვებში ხშირია პირველადი ტუბერკულოზური კომპლექსი, ფილტვისა, კერჩი და ლიმფური კვანძების ტუბერკულოზი და მისი ლოკალური ფორმები. აი ეს განსხვავება და მოზრდილებში კი დაავადება იქ სადაც დაავადება მეორადი ტუბერკულოზით მიმდინარეობს, იქ ნაკლებად არის ლიმფოჰემატოგენური გავრცელება, იმიტომ რომ მოზრდილების იმუნიტეტი უფრო მყარი არის და დაავადება ლოკალურად ფილტვის, უფრო ხშირად ფილტვის მწვერვალზე ან უკანა სეგმენტებში ვითარდება და მაგრამ სამაგიეროდ უფრო აგრესიული არის დაავადება აი ამ ლოკალური ფორმის ტუბერკულოზის სახით, ანუ იქ მიდის რღვევა მიკრობების დიდი რაოდენობით გამოყოფა. აი ეს განსხვავება. მაგრამ იცით რა, ბავშვებში, მოზარდებში შეიძლება მეორადი ტიპის ტუბერკულოზით განვითარდეს დაავადება, იმიტომ რომ ეს ბავშვები შეიძლება ინფიცირებულნი იყვნენ ადრეულ ასაკში და შემდეგ თავიდან მოხდეს. ბატონო, უნდა მოვასწროთ. ჩვენ მანამდე მკურნალობაზეც საუბარი. გადაცემის ბოლომდე, ასე რომ მკურნალობის მეთოდები, გამოგვჩა ტუბერკულოზური მენინგიტი, რომელიც ძალიან საშიში ფორმა არის. დიაგნოსტიკის სხვა მეთოდები, რომელიც. მაშინ მოდით მოკლედ მაგაზე და შემდეგ უკვე ტუბერკულოზური მენინგიტი. ან თუნდაც დიაგნოსტიკაში ძალიან ბევრი ინსტრუმენტულ გამოკვლევებს ვიყენებ, ეს არის როგორც რენტგენოლოგიური, ისე რადიოლოგიური კვლევები. კონკრეტის კომპიუტერული კვლევა, თუნდაც მოცლისღვის კომპიუტერული კვლევა, MRI კვლევა, ციტოლოგიური კვლევა, ციტოლოგიური, იცით, ჰისტომორფოლოგიური ქსოვილი. გარდა იმისა, რომ ნახვალის გამოკვლევა ხდება, აგრეთვე ბრონხო ენდოსკოპიური კვლევა, ულტრასონოგრაფია და ციტოლოგიური კვლევა. აი ზოგჯერ მოცლისღვის ტუბერკულოზის დროს, როცა ვერ დგინდება დიაგნოზი, მაშინ საჭირო ხდება ლაპარატომია, ბიოპსია, ინვაზიური მეთოდები, ხო, ლაპარატომია, ამოღება ბიოპსიური მასალის და მისი მორფოლოგიური შესწავლა, მხოლოდ ამის მერე ისმევა დიაგნოზი. რაც შეეხება ასიტურ და პლევრალური სითხის დიაგნოსტიკას, იქ ძალიან გვეხმარება ზოგჯერ თვითონ ასიტური სითხის გამოკვლევა და პლევრალური სითხის გამოკვლევა. გაგვისხავეთ, აგვიხსენით, რას ნიშნავს ასიტური ტუბერკულოზური პუნქციით ხდება აღება, როგორც პლევრალური სითხის, ისე ასიტური სითხის პუნქციით აღება და იმპუნქტატის შესწავლა, როგორც კლინიკურად, ისე ციტოლოგიურად, ასევე ბიოქიმიურად, მიკრობიოლოგიურად. და სხვადასხვა არის კიდევ სხვა მეთოდები, რომელიც ადგენს მიკობაქტერიას, იმიტომ რომ ასიტურ სითხეში მისი მიკობაქტერიის დადგენა ძალიან რთულია და ძალიან მხოლოდ 10% ხდება. პერიტონეალური სითხე, მუცლის ღრუში არსებული სითხის აღების შემდეგ მიკობაქტერიის აღმოჩენა მხოლოდ 10% ხდება. ამ შემთხვევაში გვეხმარება არის ესეთი PCR მეთოდი, რომელიც ადგენს ჯაჭვის რეაქცია, რომელიც შეიძლება გამოიყენოთ, უფრო მგზნობიარეა და არის კიდევ ადენოზინ დიამინაზას ტესტი, რომელიც საბედნიერო დაინერგა. დიდი და ბევრი მეთოდი არსებობს, რომ არ გამოიპაროს და ზუსტი დიაგნოზი დაისვას და მივიდეთ მკურნალობამდე, სწორი ტაქტიკა შეიჭრა. თუმცა მანამდე ინფიცირები, ინფიცირებაზე რომ ქონდა ლაპარაკი, მანტუს ტესტზე ქონდა გამახვილებული ყურადღება ჩვენ, თუმცა ეხლა უკვე თბილისში, საქართველოშიც უკვე დაიწყეს სხვა მეთოდებით ინფიცირების დადგენა. ეს არის გამაინტერფერონის ტესტი, კვანტიფერონ TB-ის ტესტი ქვია, ან და იმუნური ლიმფოციტების ტესტი. ჩვენი მაყურებელი მაგას ვერ გაიგებს, ქალბატონო, ეს კონკრეტულად სპეციალისტების თქვენი პრეროგატივა. მოდით უფრო ესეთი დაავადებაზე, იგივე რაც ვახსენეთ, ყველაზე რთული შემთხვევა, თქვა, ნუ აქ ძნელია ხა გარკვევა, ყველაზე რთული რომელია და რა, მაგრამ აი ტუბერკულოზური მენინგიტი. ეს რა შემთხვევა? ძალიან საყურადღებო დაავადება არის ტუბერკულოზური მენინგიტი, იმიტომ რომ თუ არ მკურნალი ასეთ პაციენტს, ის ნამდვილად ფატალური დაავადება და ნამდვილად სიკვდილით მთავრდება. სიმპტომი იგივეა. და ძალიან მნიშვნელობა აქვს, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, როდის დადგინდება დიაგნოზი. ანუ თუ პაციენტმა მოასწრო ისეთი მყარი ნევროლოგიური სიმპტომატიკის ჩამოყალიბება, რომელიც მას ახასიათებს, ეს არის ფოკალური სიმპტომები, CNS-ის დაზიანებისა, მენინგიალური სიმპტომები,
მაშინ უკვე ძალიან რთული არის სრული გამოჯანსაღება და თუ ადამიანი გადარჩა, თუ ბავშვი გადარჩა, მას ღრმა ნევროლოგიური უნარ შეზღუდულობა რჩება. ისე რომ დაინვალიდება. ძალიან მნიშვნელოვანი დაინვალიდება, ძალიან მნიშვნელოვანი. და სამწუხაროდ ისეთ რა არის დაავადება, აქაც ისე შეუმჩნევლად მიმდინარეობს, აი ზოგადი სიმპტომებით, რომელზედაც ჩვენ ბევრი ვილაპარაკეთ, მაგრამ მას შემდგომ ემატება ძლიერი თავის ტკივილი, პირღებინება, ლეთარგია, ძილიანობა, რაღაცა ორიენტაციის დარღვევა, ფოტოფობია, ანუ სინათლის შიში, ჰიპერესთეზიები, შეხებაზე პაციენტს აქვს ძალიან ძლიერი რეაქცია, დიახ, და ამას უკვე მოყვება უკვე სტუპორი და კომა და უკვე შემდეგ უკვე სიკვდილი. ძალიან ცუდი. მე მკურნალობაზე ძალიან მოკლედ თუ შეიძლება, იმიტომ რომ ვეღარ ვასწრებ. აი ძალიან მოკლედ, ერთი და იგივე. საქართველოში თითქმის არის სტანდარტული ქიმიოთერაპია ტარდება, ეს არის 4 ანტიტუბერკულოზური პრეპარატი ბავშვთა ასაკში. შეიძლება 3-ით ჩატარდეს თუმსუბუქი ფორმა, მაგრამ უმეტეს შემთხვევაში ტარდება 4 ანტიტუბერკულოზური პრეპარატი, ეს არის დოც პროგრამით არის საქართველოში. მაგრამ ფიზიატრებმა უნდა ჩაატარონ აუცილებლად. და ატარებს ფიზიატრი აუცილებლად. გასაგებია და არა სხვა სპეციალისტი, რომელიც პედიატრი. ჩვენ ინტერაქტივი გქონდა ესეთი შეკითხვა, არის თუ არა ტუბერკულოზი სოციალური დაავადება. 60% მიიჩნევს, რომ ეს სოციალური დაავადებაა. დიახ, რა თქმა უნდა, ითვლება, რომ ტუბერკულოზი სოციალური დაავადებაა, თუმცა მე გითხარით შემთხვევები იმისაც, როდესაც დაავადება განვითარდა საკმაოდ არასოციალურად დაუცველ პირებში, დიახ, და ძალიან კარგი, ძალიან დიდი მადლობა. მე მგონი საკმარისად ვრცელი და კარგი ინფორმაცია მივაწოდეთ ჩვენს მაყურებელს, მშობლებს, როგორ უნდა დავიცვათ პატარები, როგორ უნდა ვუმკურნალოთ მე დიაგნოზი, როგორ უნდა დაისვას. დიდი მადლობა, ქალბატონო, შეგახსენებთ. სტუდიაში ყავდა ბავშვთა ფიზიატრი, მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი, პროფესორი ნანა ცხაკაია და პედიატრი, ბავშვთა ფიზიატრი და რენტგენოლოგი, ასევე თამარ კოჭლავაძაშვილი. მადლობთ მობრძანებისთვის. ჩვენი გადაცემა დღეს ამითი დასრულდა. ორშაბათამდე გეშვიდობებით. რა თქმა უნდა, ჯანმრთელობას და ხალის გისურვებთ. ნახვამდის.